Hello ყველას. ესე იგი ვიდეოში ვერ დაგიბრუნდით, იმიტომ რომ აი მიზეზიც არ მაქვს უკვე. იმიტომ რა. დიდი ხანია ვიდეოს აღარ გადავიღებ, მეთქი გადავიღე Car Parking-ზე და დღეს უნდა ვითამაშოთ Car Parking-ი. იმიტომ რომ სულ Car Parking-ში ვარ და ვიდეოსთვის ანუ არ მეძლება რა. აი სულ ამას ვთამაშობ და ჩემთან ერთად გაჩვენებთ ეხლა. ესე იგი მოკლედ მყავს მე ჰაკერი ვარ. მე ვარ ჰაკერი და ვიღაცები ზოგი მოვატყუე. ესე იგი დავიწყოთ აქედან რა. საიდან? ესენი ეს მერსედესი მყავს, მაგრამ რა ფეხი ისინი მიგიწყებენ და ვიღაცას მოვატყუე და ერთგულად და დიდად არ მინდოდა, მაგრამ რა კაი. ეს ტოიოტა, ხო ტოიოტა არ ნიშნება. ესეც მერსედესი, ეს BMW, ეს ფორდი ვიღაცას მოვუპარე დღეს. ეს ფორდია, ხო, ეს ძველი BMW არის, ესეც ძველი BMW არის, ესეც BMW არის. ეს მაგარი, პროსტა ნაღდი ფულიანი ძევს კობა მერსედესი არის, მაგრამ მე არ მევასება, მაგრამ ეს დამევასა, იმიტომ რომ ძევს კობა არის რა მაგარი. მერსედესი კი არ მithქვას, ანუ ეს მანქანა რა, ძევს კობა არის, სხვა მერსედესები გამიგ. აი ერთი, აი ჩემი ძმაც გამოვიდა ეხლა ჩემი პატარა ძმა და ხმას თუ გაიგებთ ჩემი პატარა ძმის არ მიაქცევთ ყურადღება. აი ეს BMW არის, ეს რა იყო? ეს რა იყო, ეს რა იყო? ვიცი ეს რა არის, მაგრამ გამავიწყდა რა ქვია. და ეს ჯუქებს რატომ დააქრობს? ეს რა მგონი ეს Toyota თუ არ ვიცი. აი როგორ იხილის? კაი. ეს კიდე BMW არის, BMW არის, ვიცი რა მოცადი გადაღება. ეს M5 არის, მე მგონი. ეს უეჭველი ვიცი რომ M6 არის, M6 BMW. ეს რა ვიცი, სატვირთო მანქანები მყავს. რა ბევრი მანქანა. და ოპა, ოპა, არ გასყიდეთ შურით. საქართველოს დროშით და ნახეთ რა ეს რაღაცაში გავცვალე და ეს მყავს ეხლა. თორე კი ნაღდ ფულს კი არ მეკიდია, ეს მყავს ეს მანქანის თუ დაიმტვრა რა საყვარელი. ყველაზე საყვარელი მყავს შენი M4 BMW. ესეთი კარგით ვეცადეთ ეხლა. ანუ საქართველოს დროშას გავუკეთებ, რომ გასკდნენ რა შურით ვიღაცები რა. ხო გავუკეთებ რა, ვასწირო. კაი, საქართველოს დროშები მაქვს, იმიტომ რომ სხვა დროშები რა ფეხი მაქვს. კაი. ვიცი ეს რა ორი საქართველოს დროშა არ მაქვს? ხო გავაჩუქე ისა. მოიცადეთ მეგობრებო, ეხლა შემომუწვევ. რამეში მე მგონი საქართველოს დროშა მაქვს. რამეში მე მგონი რაღაცა საქართველოს დროშა მაქვს, არ ვიცი. მგზა უნდა გადავამოწმო. პროსტა ამაში არის, მაგრამ ორი საქართველოს დროშა მაქვს და სად წავიდა ერთი, არ ვიცი, ეხლა მე საქართველოს დროშას როგორც ჩანს ვერ პოულობ. კიდევ ერთხელ არა, ესა 30 ლარი რატო ისე? 100 ლარი. არ ვიცი, მოჭვალი მეორე სადღაც გამოვშტერდი მე მგონი და გავაჩუქე. მოკლედ არ ვიცი, არ ვიცი. აქ ხო არა, ჩემი. არა, უეჭველი გავაჩუქე. აი მაშინ ეს დროებით არ მჭირდება მწვანე თუ ესა. კაი და შეიძლება მოვატყუოთ გვერდ ერთად ვიღაცები, კაი. ცოტა ხანი ჩემი ძმა საქართველოს აღარ მინდა გქონდეს და ეხლა BMW-ზე გადავიტანთ საქართველოს დროშას. სადა ხარ დროშა? დროშა საქართველო, საქართველო შო. დავადე საქართველოს დროშა. მაგრამ აქ რაღაც სხვა მინდოდა. არა, არაფერი, უბრალოდ არაფერი არ მინდა დავახატო ეხლა. უბრალოდ ისე მოვხატე, არაფერს პირდაპირ ვხატავ. კაი, დავყინით 2.17% მაქვს და ვიდეოსთვის არ გვეყოფა. საქართველო რუსეთისაა და აქ არავის შემოუშვებს. რუსები ამ პოლიტიკას ივანიშვილის ხედით წარმატებით. არა, ჯგარა, მოდით, მოდით, მოდით. მეგობრებო, ვიყავით. რა პირველზე კარგი ხარ, ხო რა გატეხი? უეჭველი გატეხი. ხო ვთქვი? კაი, წავედით. მე აი იმედია დედას არ გამოგონს. შენი მეოჯახე, იმედია ხო გატეხილი არ იყო, ესე არის. ეს BMW განსლაპირა და მალე ყიდება. ეხლა ჯერჯერობით. მივხვდით აქეთ. დავალება მათ მოუწია. მოუწია. მოწია. დავაი, დავაი, მიწერე. არა, მაგარი. თუ არა თქვა, აი ამ ეს მერცედესია და გადი დამალე. გადი დამალე. ამიეცნოთ ყურადღება, ჩემი ძმა რკინიგზზე ყინის, მეგობრებო. და ეხება, კაი, ეხა ამას ვკითხოთ, რადგან თავი გაგვანებია და ესე ერთი ლარი და მეგობრებო, მოვატყუეთ ეხა თქვენ ვიდეოში, მაგრამ ჩემ ვიდეოში, მაგრამ არ გამოჩნდა ვეღარ. აი ჩემი ძმა როგორ ლაპარაკობს. და თუ გინდათ ჩემი ძმის ფოტო, გადადით მოკლე ვიდეოებში და ნახეთ ჩემ ძმის ფოტოები თუ გინდათ რა, ფოტოები კი არ გაათვალიერეთ და კარგია. ეს არ მინდა, ეს დებილობა მინდა ესეთი. ეხლა წავიდეთ ჩემ მწვანე BMW-ს. აი 959 რომელი? ის ერთმანეთთან აი 959. თქვა არ მინდა გავსვალო, იმიტომ რომ რაღაც მას რეკლამით ვიყიდი. რო იცოდეთ რომელი საათია. ვიღაცა რაღაც ითხოვება და ვეტყვი ახლა რა ხდება. რა ხდება ძმებო? რა ხდება? დავწერეთ. აბა რა ხდება მოგვწევს თუ არა? ეხა დავწერთ, არაფერი, უბრალოდ ვისმენთ. კაი, ისე მართლაც მიჭედავს ეხლა. რაღაც ჩემ მანქანას უნდა ჩავდე და დამიწერეს, მაგრამ არ მინდა რა. კაი, მანქანას ოპა, ვიღაცას დარჩა. და რა ვარ გინდა სასიტყვა იდე ბაბლე. და თავიდან რომ მოვლო, თავიდან შევალ და სხვა მანქანას ავირჩევ. რომელმა იმ დროს, როდესაც მან აბლაბუდი მოკიდა იარაღი და ის სასწრებელო თავისი მოვალეობა შეასრულა, ის ადამიანი თუ არის წმინდი, რაღაცა ნეგატიური და ის ადამიანი გაოგნებული. უაპაპა, იაპაპა, კარ-პარკინგში და ეხა თუ უყურებთ ამ ვიდეოს, რომელიმე კარ-პარკინგი თუ იცით, თუ თამაშობთ, დამიწერეთ კომენტარებში და მე მქვია ქართულად მქვია გაბრიელი ზუსტად. აი გავჩვენებთ კიდეც. აი მოიცადეთ. მაგ. აი ქვეშ მიწერია გაბრიელი. და ვისაც გინდათ შემოდით თამაში, თუ იქნა NB, მომწერეთ რომ მე შენი გამომწერი ვარ და შეიძლება გაჩუქოთ კიდეს ეს ულამაზესი მანქანა. აი ეს ულამაზესი მანქანა შეიძლება გაჩუქოთ თუ შემხვდით. ეს ულამაზესი M4 ან შეიძლება გაჩუქოთ ეს. აი ეს. რა მაგარი ძევს ყობა. კაი, მანქანის წამყვანი არ მინდა. ესეც არ მინდა. ლამბორგინიც არ მინდა, თუ რაღაც ჯანდაბა არის. M6-ც არ მინდა. ჩემი რა ცუდი მან. კაი, ავირჩევთ ამას მაშინ რა BMW-ს. რა ხტუნავს რა. ჩემი ძმა როგორ ტყავი. ესე მოიცა, მოიცა, ეს რა არაფერი, არაფერი. კაი, ეხა მე კაი რაღაცას დავაყენებ. იმიტომ რომ საშიში რაღაცები ხო მიყვარს მე და მოდი ეს რა არა თეთრი. მოიცა რა შეგხდება შენ? ჩემი ხო არ მინდა. აი ამაზე ვსაუბრობდი. სისხლიანი ჩონჩხი თუ შავი ჯობია? არა, თეთრი, თეთრი არ მინდა. თეთრი რომ არც დაეტყობა, იმიტომ რომ მანქანას თეთრია და ესეც თეთრი იქნება, ამიტომ არა. ოპა, ეს ვარგა, იმიტომ რომ თვალები შავი აქვს. ვიცი რატო არ გადახდა დამავიწყდა. კარგით. გადახდა რატო დამავიწყდა? ბალღო, ბალღო, ბალღო. ცოტა გავადიდოთ, დავაპატრაოთ. ცოტათი ესე ვქნათ. ესე გავადიდოთ და წინა ვიდეოს თუ უყურეთ, იმ ვიდეოს ველოსიპედით რო დავდიოდი და კალიასკით რო გაჩვენეთ ბავში რო გაჩვენეთ კალიასკით, სოფელში რო ვიყავით. მაგრამ დედაშენს გამოჩენა არ უნდა. ვიდეოში არ უნდა გამოჩენა ხოლმე. მარტო ჩემ ძმას ვაჩენ. კაი, გამოძიებელმა ერთხელ მაგინა, იმიტომ რომ მანქანა გავპარე. ვა, ესეც რა? ხო. აი. და პატარა საყვარელი ბაია მყავს, რომელიც ეხლა არის წლის და ორი თვისა, თუ არ ვცდები. მე მგონი წლის და ორი თვისაა თუ არ ვცდები. კაი, შევედით. მალე. ეს მყავს ვიღაც მანქანა. ეს მანქანა მყავს მე, მაგრამ რომც მითხრას ლეო ვინაა? ის ბიჭო, აბა კი მაგაში გავცლი ეხლა. კაი, უეჭველი მაგარი რაღაც ეყრება, მე ვიღაცას რო დავუჯოინდი აი ამას. აი ხო გითხარი უნდა ნო ოფენო ნახე რა. აი რაღაცა მანქანა. აა ეს არ მყავს, მაგრამ არ მინდა ერთხელ ვყავდეს, მაგრამ ძალიან ბამბზე მანქანა. ძალიან აი ცოტა ხანი პირზე გადავიყვანოთ და ისევ დავაჭიროთ ამას რომ ვიღებთ. გაცვლა მინდა შენი. ხო გამიცვალე, ხო რაღაცა სერვისი არის და დამევასე რა. აი ბიჭო, გამიცვალე რა. გამიცვალე ეს ნელა დადის. ის სადაა იქ? მიდი, გაცვალე. მე არ ვცვლის რა. უნდა უთხრა. მოიცა, ორ წამ, გაჩი. ოი. კაი, წავიდა, ალე, ოპა. გაჩერებულია ცოტა ხანი. მაგრამ წავიდა. მასე წავიდა და ეხე ნელა რა იყო, გადამიყვანე, ჩემი მანქანა მინდა გადავიყვანე. ჩემი მანქანა. ამის გადაყვანა მინდა, თუ შეიძლება. ეს გადამიყვანე ეს. ამის გადაყვანა მინდა. ოე, ბიჭო, ალე ბობა. შო. ვიღაცას მანქანა მოყვანა, წავიდა შენი მანქანა. ისე უნდა ვთხოვო ხო კაცო. გამიცვლი. რა? კაი, მოიცადეთ. გამიცვლი. ეხლა იტყვის თავი გამანებე. უეჭველი იტყვის მეგობრებო. ამაში. ამაში. ერთხა არ თქვა მემები არ მიყვარსო. აქ. აი მოიცა. გაცვლა მინდა შენ. მოიცა აქია. 73. აი ბიჭო. ისე. აი რატო არა რა? გაცვალე პროსტა რა. გამიცვალე სად გაქ? გაცვალე ბიჭო. ლეოპა. მე გამიცვალე, მოდი. აი მოვალე ხალო გაცვალე ვთხოვე. არ მინდა ეს მყავს არც რომც არ მყავდეს მაინც არ გაგიცემ. არ მინდა. უბრალოდ გავცვალ. ე გამიცვლი. ჩემი ძმაო, ე გამიცვლი. გამიცვლი და გავიდა გასაყიდიდან. მალე ჰოპა. სანამ არ არიან. აი ხერხი ვიქი რა. მიდი იყიდეთ. არ გინდოდათ ესა ნახე ულამაზესია და რატო არ ყიდულობთ ერთ დოლარად? ო, მე მანამდე გავისეირებ, იქეთ აქეთ შემოვისეირებ. ნახეთ, ერთ დოლარად ვყიდი და არავინ არ ყიდულობს რა. ესა რა. ოპა, აქ არ შემოვიდეს ახლა. აქ არ შემოვიდე. თორე დამემზრევ. იყიდიან ერთ დოლარად. არა გაგიცნია. არ გამიცნი, უნდა გამიცნი. კაი. კაი. გაგიცნი. ვაიმე კაკრას გადახარ. ალა ჰოპა. ვაიმე, აბა აბა გამიცვალეო. ა, მოდი, მოდი, მოდი. დავილოდეო ე. ო, მიდი ახლა. ო. რას ჩამოვსი ბიჭო? ჩამომცირებთ ყველა. ჩამომცი. ოე, ჩამომცი ბიჭო. ჩამომცი, ე. თუ არ ჩამომცემ რას ხოსავ? ჩამომცი, ე მართლა ახლა. აი. სვი. თორე ჩემი ჩამოვალ მაგრა. მე ნახე. მანქანები მოდის. წადიეთ კაცო. ე, ვერ შვები. ჩამომცი, ე, ესეც ვერ შვები. ჩამომცი. ჩამომცი, ე. ჩამომცი. ე, გაიგე. ე, გაიგე. გაბრზებული. ე, მოდი ბიჭო. ჩამომცი, ე. ვის დასცინი ხარ? ჩამომცი თუ არა. ჩამომცი. აი სერიოზულად არ ჩამომცეს მართლა შო ჩამომცე მეტი აღარ მინდა მეტი აღარ მინდა. ეს მეტი აღარ მინდა ჩამომცე. თუ არ გამიცმის ეხლა არ ვიცი რას ვუყენებ. კიდევ კაი. ერთი არის. აი, გაცვლა მინდა ბიჭო. შენ ასე არ ვთქვა. აა, არც დამიცვალა. ნახე ბიჭო რა, არც დამიცვალა. არ მინდა დალაპარაკო რა. რა გველებია? ელი ჰაპი. ვისაჯე ძმა? აი, გაცვალე რა. ის აბა გაუწერეს ბიჭო. როგორ ხარ აბა როგორ ხარ როგორ ხარ? აი.. მომდევნო კატასტროფა. რა ხალხი ხარ ბიჭო? რა. აბა უი, მე რამ ხელაზე წივის მეგობრებო. რამ ხელაზე წივის მეგობრებო? ეხა ჩვენ უნდა ხალხი შურით გასკდნენ, იმიტომ ნახეთ რა მაგარი ესე მყავს ტრაილერი. სახლ-მანქანა. მოდი, მოდი. ე ეს არ გავუწერ. იცით ბიჭო, მე კაი იუთუბერი ვარ. რო რო რო. ეს ავარია მოხდა ავტობუსი. არის აი ესე იცინეს მეგობრებო და კარგ დროს ატარებს. აბა ამაში არაფერში არ ვსვამ. თუ მოგეწონათ ვიდეო დაალაიქეთ არხი და მითხარით თუ თქვით რომ აქ ქარბანგი თუ თამაშობთ რომ მე შენი გამომწერი ვარ მას ვუყინეს. მე შენი გამომწერი ვარო და ეხავე გაჩუქებთ აი შეიძლება ამას შეიძლება M4. აბა ე და აბა ჰოპ. კარგად.